მიქელაძეების საგვარეულოს დიდი ისტორია გვაქვს. პირველად ეს გვარი ნახსენები არის მე-14 საუკუნის იმერეთის მეფე მიქელის სიგელში, მანგასარ მიქელაძე არის ნახსენები. ჩვენი გვარი სამცხიდან მოდის, მაგრამ შემდეგ უკვე იმერეთში თავადები გახდნენ. რეზიდენცია იყო სოფელი კულაში, სამტრედიის რაიონი არის. სოლომონ პირველს ზურაბ მიქელაძე ედგა გვერდში ეხრესილის ცნობილ ბრძოლაში, რომელიც მოხდა 1757 წელს. მან ფოთიდან წამოსული ფაშის არმია გზაში დაამარცხა და არ მისცა უფლება შეერთებოდა მთავარ არმიას. სამტრედიაში რო ვიყავი პატარა ეწერში რა, ერთმა კაცმა მითხრა რომ გაიგო ჩემი გვარი მაგარი გვარის შვილი ხარო, მიქელაძეები იყვნენ ერთადერთი თავადებიო, ვინებიც გლეხებთან ერთად პურს ჭამდნენ და მესიამოვნა რა. მინდა რომ მოვიარო სადაც ცხოვრობენ ეხლა მიქელაძეები, აი მომავალ ზაფხულს აუცილებლად ვესტუმრებ ისულ ყველას და ერთ წიგნს დავწერ, საგვარეულო წიგნს და ვაჩუქებ ჩემ გვარს. ეს არის ჩემი ოცნება რა. ბევრი ცნობილი პიროვნება გვყავდა მიქელაძეებს, მაგალითად კატო მიქელაძე, ევგენი მიქელაძე, ნუ ნიჭიერი ხალხი ვართ რა მიქელაძეები. შემდეგი ვიდეო რომელ გვარზე ჩავწეროთ, კომენტარებში დამიწერეთ და ყველა ჩავწერ..